მაკუნას ულამაზესი ბეჭედი. ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი. ხო, ესე ტრიალებს. ხო. ძალიან კარგია მაკუნა, ძალიან მოწონს. ხო, ეს დაფაქტურებულია ქვედა ნაწილი. და ეს აბა თითზე რო გაიკეთო. სამთვალი არის. ნუ ეს ნეკისთვის არის გაკეთებული. ნუ მე დიდი მაქვს, იმიტომ რომ საჩუქრად გავაკეთე და ხო. ასე ვთქვათ. ძალიან ლამაზია და ძალიან კარგი, ძალიან მოწონს. სუფთად არის გაკეთებული ქვების ჩასმა. ხო, ფაქტურაც უხდება ამ კლასიკურ ჩასმას. ლევანის დამსახურებაა, რა თქმა უნდა. ხო, ნუ მინდა ერთი მოიცა, ესეც მინდა რა რო ვაჩვენო. ეს ახალი გულსაკიდია, ხო? ეს პროცესში არის. რო თან ბროშში იქნება, თან გულსაკიდი. კი, ბროშში იქნება, ამას ექნება კიდე ერთი დეტალი. აი ესეთი ძველებური. აი ესეთი. აი ეს. გადაებმევა და ესეთი ბროშიც იქნება და თან გულსაკიდი. ესეც რო დავამთავრებთ, მერე ესეც გადავიღოთ. ძალიან კაი, ესეც კარგი გამოდის. ხო, უკან რაღაცა ჩამკეტი მექანიზმი გაკეთდება მანდ. ხო. კი ბატონო, კარგია. მადლობა მაკუნა. თქვენ მადლობა.